გრიგოლ გეგელიას მოვუსმინოთ ლელო საქართველოსთვის საერთაშორისო მდივანს, რომელიც არის ხაზზე. მოგესალმებით, ის იმყოფება რა დასრულდა უკვე როგორც ვიცი ღონისძიება, რო გითხრათ, ხო, რამდენ კმაყოფილი ხართ დღევანდელი დღით, რა სიახლე შემოგთავაზებს ეს ერთობა? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე რა თქმა უნდა ძალიან ბედნიერი ვარ, დღევანდელი დღე შედგა. ეს მინდა ყველა მიცოდეს, არის პირველი ფაზა, პირველი ნაბიჯი. იქნება ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო სიახლე კიდევ ჩვენი პლატფორმიდან. ეს მე ვფიქრობ არის ძალიან სერიოზული, ძალიან სოლიდური პოლიტიკური განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ამ სამშობლოსთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის მზად ვართ, რომ საკუთარი ეგო, საკუთარი განსხვავებები, საკუთარი ვიწრო შეხედულებები გადავდოთ, დავდგეთ ერთად, გამსხვილდეთ, ვიბრძოლოთ ერთად, მეტი და მეტი საინტერესო ადამიანი მოვიზიდოთ ჩვენს ახალ პლატფორმაზე და მე კიდევ ერთხელ მინდა რომ თითოეული ქართველი მოვიწვიო იმისათვის და იმისაკენ რომ შემოვარდეს ამ ახალ პლატფორმას და რა თქმა უნდა ვარ ძალიან ბედნიერი რომ ჩემი როგორც ერთი მოქალაქის ძალიან მნიშვნელოვანი ნატრა ახთა დღეს დასაბამი საფუძველი ჩაეყარა რეალური ახალი სუფთა ალტერნატიული ძალიან ჯანსაღი პოლიტიკური პლატფორმის შექმნას როგორც მე ყოველთვის მინდოდა რომ მენახა კიდევ უფრო დიდი ვიდრე ჩემი პარტია იყო ლელო რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ამ გასულ წლებში სწორედ აი საღი აზრის დაცვაში ისეთი ტიპის სისტემაში რომელშიც ძალიან რთულია საღი აზრის დაცვა მათ შორის იმ ორ პოლიციონების გამო რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის საფუძვლად საკმაოდ ტოქსიკურად ხშირად გამეფებული და ჩვენ ვამბობთ რომ დღეს დაედო დასაბამი ძალიან ახალ, ძალიან სერიოზულ მოძრაობას, სერიოზულ პლატფორმას, რომელიც ამით არ შემოიფარგლება და გარდა ჩვენი წინვალი კოლეგებისა და მეგობრებისა, ანადოლიძისა და ლევან ცუცხირისა და ყველა სხვა კოლეგისა, რომელიც დღეს რომელთან ერთადაც დღეს ჩვენ ეს ახალი პლატფორმა დავაფუძნეთ, კიდევ ბევრი არაერთი პატრიოტი ადამიანი შემოერთება იმ დიდ მისიას, რაც არის პირველი ამ ქვეყანაში ორ პოლიციონების დასრულება და მეორე წარსულის არ დაბრუნება. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკა ერთხელ სამუდამოდ უნდა განახდეს. ჩვენ არამარტო რუსეთის სახური ხელისუფლება უნდა შევცვალოთ, არამედ პოლიტიკის ფორმულაც უნდა შევცვალოთ და 1 ნოემბრიდან ძალიან განსხვავებული ტიპის პოლიტიკა უნდა ვაწარმოოთ. და ის იდეები, რაც ჩვენ გაგვიცია საზოგადოებისთვის, 1000 ლარი პენსია, სტაჟირება თითეული ბაკალავრისთვის, 18300 ქართველი ახალგაზრდასთვის, 200000 სამუშაო ადგილის შექმნა, ანაკლის ღრმაწვანი პორტის პროექტის დასრულება, ქუთაისის ლოგისტიკური ჰაბად გადაქცევა, თელავის სოფლიო ღვინის დედაქალაქად გადაქცევა. ეს იდეები, რა თქმა უნდა, არის ის იდეები, რომელიც გვამოძრავებს ჩვენ ყველას ერთად რუსული რეჟიმის, რუსეთის მსახური რეჟიმის დასრულებასთან ერთად. და რა თქმა უნდა, ჩვენი ხედვა, ჩვენი კომპეტენცია, ჩვენი გამოცდილება და ეს კიდევ უფრო დღეს კიდევ უფრო ამაყებ ამბობ ამ სიტყვებს, იმიტომ რომ თითოეული მათგანი დღეს უკვე გამრავლდა, გასამაგდა, კიდევ უფრო მრავალფეროვანია, კიდევ უფრო დიდი ცოდნა არის უკვე ჩვენს წიაღში, კიდევ უფრო დიდი კომპეტენცია არის, იმდენად მაგარი პატრიოტები და იმდენად კომპეტენტური ადამიანები შემოგვიერთდნენ. მე ვფიქრობ, ალტერნატივა არ გააჩნია ასეთი ტიპის პლატფორმას, იმ მარტო მიზნის გამო, ეს არის სუფთა, გაუსრული, კომპეტენტური, ჯანსაღი ალტერნატივა, რომელიც ამბობს, რომ ამ ქვეყანაში რომ დამთავრდეს რუსების ბოგინი, რუსეთის სახური ხელისუფლების ბოგინი, მაგრამ ამავე დროს არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ შევცვალოთ პოლიტიკის კეთების წესი, რომ ახალი ხარისხით, ახალი სტანდარტებით, ახალი ეროვნული ამბიციით ვაკეთოთ პოლიტიკა და რომ საქართველოს სხვანაირად დავსვათ მსოფლიოს რუკაზე, მქონდეს ამბიციური საგარეო პოლიტიკა, მქონდეს ძალიან ამბიციური ეკონომიკური განვითარების გეგმა და თითოეულ ქართველს უთხრათ, რომ კი, ჩვენ შეგვიძლია ძალიან მაგარი ამბების განხორციელება, იმიტომ ქართველები ვართ მაგარი ადამიანები და სამწუხაროდ არასრულმა პოლიტიკამ დაგვავიწყა რისი უნარი გვაქვს ჩვენ. დაგვავიწყეს რა არის წარმატების გემო. და აი ჩვენმა ბიჭებმა ფეხბურთელებმა ეს გემო გაგვახსენეს სულ ცოტა ხნის წინ და ამიტომ იყო ასეთი მნიშვნელოვანი კვირები და ახლა პოლიტიკაში რომ დავნერგოთ იგივე. ახლა ქართული დროშა პოლიტიკურად უნდა გავიტანოთ კიდევ უფრო შორს მსოფლიო ასპარესზე. და უნდა ვთქვათ რომ ძალიან მაგარი ხალხი ვართ, ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს, ძალიან მაგარი რაღაცები შეგვიქმნია მსოფლიოს ისტორიაში და ჩვენ უნდა ვიყოთ განუყოფელი ნაწილი ძალიან დიდი არამარტო რეგიონული, არამედ გლობალური ამბების ახლა ხდება და ჩვენ არ უნდა ვიყოთ ჩამორჩენილი სახელმწიფო უამბიციო, უპერსპექტივო ჭაობი, რადგან გადაგვაქცია ქართულმა ოცნებამ, რომელიც არის რუსული კოშვარი. ამიტომ განახლებას არ აქვს ალტერნატივა და ყველა ჩვენს მოქალაქეს ვიწვევთ
იმისათვის რომ ერთად ვიმუშაოთ ამ განახლებისთვის. დიდი მადლობა. ამაზე დემოკრატიული პლატფორმა, ამაზე დემოკრატიული როგორც შინაარსით ასევე პრაქტიკებით არ წარმოვიდგენი, ამიტომ ყველას გელით ერთად დავიბრუნოთ საქართველოს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, რომ გრიგოლ გეგელია ლელო საქართველოს საერთაშორისო დივანი